ეთერში ახალი 12-ე კოალიცია ქართული ოცნების წევრები მცხეთის აქციისთვის მზადების პარალელურად საქართველოს რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობენ. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური ქვემო ქართლში იმყოფებოდა ის დმანისის რაიონის სოფლების ბაჭის და ამამლოს მოსახლეობა შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. არ არის წყალი, არ არის სამუშაო, არ არის, ძალიან ღარიბულად არიან, არ და დიდრულად ცხოვრობდა ეს სოფელი, მიჩეული არის დიდრულად ცხოვრობას. ამას გარდა ეთყობა, რომ უკვე ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები აზერბაიჯანულ სოფლებში მათ ხელს არ აძლევს, ამიტომ დაშინება დაიწყეს.